ჯობია ეს რაბათის შესასვლელიდან ვიდრეთ ბაზი. იმიტომ რომ ყველა გამვლელი თუნდაც ტურისტი არ იყოს და დიდხანს არ დარჩეს, გამვლელი უკვე შეხედავს და რაღაცა ტბაზე იშვეთად მოხდება ადამიანი. ზოგადად ამორჩეულის ხმა უმეტესი, რომელიც იქნება იმას ეთახმები მეც. მე მაგალითად ტბაზე მომეწონებოდა. ხო მართალია ჩემოყარო, იმიტომ რომ იქ დიდი სივრცეა. ყველაზე უპრიანი ადგილი იქნება მაინც პოლიციასთან, თამარაშვილის ქუჩაზე. ცენტრალური ქუჩა რაც არ უნდა იყოს და ქალაქში ყველა შემოსვლელი ძირითადად ხდება მათ. აუცილებლად უნდა დაიდგეს თუ არი მაგის საშუალება, ბიუჯეტიდან თუ გამოყოფენ თანხას უნდა დაიდგეს, რა თქმა უნდა. ასე მე მგონი თამარაშვილის ქუჩა ჯობია. ალბათ უფრო რაბათის შესასვლელში, იმიტომ რომ ისტორიული ადგილია და უკეთესი იქნება, ასე ვფიქრობ. თამარაშვილის ქუჩაზე უფრო. რაბათის ძეგლთან უფრო ჯობია, იმიტომ რომ ტურისტები მოდიან და რომ ნახონ საქართველოს რა სილამაზე აქვს. უფრო ტბის. Ну, აქ უფრო кайია რა ხალხი წარამარა ხედავს. იქით მე ახლა ზოგადად წელწადში ერთხელ გავდივარ და. რა თქმა უნდა, თანახმა ვარ. გაალამაზებს ქალაქს, რაღაც ახალი შეემატება. ადგილს ტბასთან ახლოს. ხლა არ იქნება ცუდი მაგალითად. ქალაქის შუაგულია უფრო. და მე მგონი აქეთ უფრო უკეთესი იქნებოდა. თამარაშვილზე უფრო ჯობია რომ ცენტრი არის და ძალიან დიდი მომხრევა თუ კი რამეკეთება საქართველოში. ჩემი აზრით ტბა კაი გადაწყვეტილებაა ტბაზე რომ დაიდგას. რა თქმა უნდა აქ. იმიტომ რომ იქ ყველა ვერ ხვდება. ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა გენაცვალი და ვისურვებდი რომ ჩქარა დამდგარ იყოს ეს ზეგლი აქ. აქ თამარ მეფის ტერიტორიაზე ხომ? თამარაშვილის ქუჩაზე უკეთეს იქნება ლამაზი. ხალხს ადას მოძრაობა და სანახი იყო.